Ხრის პრობლემა საგარეჯოს რაიონის სოფლებში ანთოქსა და მარიამჯვარში მოსახლეობას ის ერთადერთი აუზი დაუზიანდა, რომელიც დასახლებებს წყლით ამარაგებდა. გამგეობა სოფლებს წყალგაყვანილობის მოწესრიგებას დაჰპირდა, შესაბამისი თანხაც გამოყო, თუმცა პრობლემა მაინც გადაუჭრალია. გლეხები ეჭობენ, რომ მათი თანხა გამგებელმა გაფლანგა. არჩევნები როდესაც არის, მაშინ მოდიან და კი ბატონო ვის ირჩევთ? მომძანი წაბძანი კი ბატონო. მაშინ მოდის რა? ყველაფერი მაშინა ფეთდება. და აი როცა უკვე დამთავრდება ეს ყველაფერი და უკვე სკამზე დაბძანდებია მე. მაშინ ვიციო, აღარ არის ეს სოფელი, ცხოვრობს ვინმე, არ ცხოვრობს, წყალი უნდა. ანთოქსა და მარიამჯვარში 45 ოჯახი ცხოვრობს. სოფლის მცხოვრებთ მრავალ სხვა პრობლემასთან ერთად განსაკუთრებით უწყლობა აწუხებთ. რამდენიმე თვის წინ გამგეობის წარმომადგენლები დაზიანებული წყლის მილების გარემონტებას დაპირდნენ. მცირე სამუშაოების ჩატარდა, თუმცა სოფელს წყალი დღესაც არ აქვს. გამგებელმა მითხრა ტელეფონზე, რომ ამჟამად მე არ შემიძლია და არ მაქვს თანხა, რომ ეშლაგი ვიყიდო. და თუ მოგიწევთ თქვენი ძალებით გაკეთება, ანუ ჩვენი ძალებით რა სიცოცხლეს, რომ ჩვენ როგორ ყიდა ისლანდი რა, აბა რა ვიცი, ხანაირად რა გამოდის. ვისაც ევალებოდა იმან თქვა, რომ თანხა აღარ არის მეტი და რაც გასაკეთებელი იყო და რაც დამავალეს, მე ის ყველაფერი გავაკეთე. ანთოქსა და მარიამჯვარში სოფლებთან მისასვლელი გზის გაკეთებასაც დიდი ხანია ითხოვენ. არც სამედიცინო პუნქტი, არც დაწყებითი განათლების სკოლა მაინც რო იყოს, არც ეს არ არის, არც მაღაზია არ არის, არც ტრანსპორტი არ მოძრაობს. 4 კილომეტრი აქედან სკოლამდე. ვერც თუ დამინჩი, ვერც არ გამინჩი, ვერ გაგზავნი ბავშვს. არიციან წერა კითხვა. აი აგერ უბანში ყავს ისეთი ბავშვები, რომლებიც შეგეცოდება რომ დაინახო. ათამდე მიმატება გამოკლება არიციან. გაზი არ გამოიხავთ სოფელში საერთოდ. ნაყარშეშასაც არ გვაძლევენ უფლებასო გამოვიტანოთ. როგორ მოიქცეთ და რანაირად მოიქცეთ? სახლში შეშა მქონდა, ცოტა ოდენი მოტანილი და წამართვეს მილიციის ძალით. დღე იკაფება. თუ არ შეიძლება, მაშინ სუარულ შეიძლებოდეს. გლეხების თქმით, გამგებელი ზურაბ კაკუტაშვილი მათ შეხვედრას დაჰპირდა. თუმცა მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ ის არც სოფელში გამოჩენილა და აღარც გამგეობის შენობაში დაკვდა.